მოდი ერთ გუცაევზე მოგიყვებით, არ გაინტერესებს, აი რაღაცას მოგიყვებით. 79 წელია. აი დაემთხვა რა, თბილისის დინამო არის ერთი თვე მოსკოვში რა. ნავაგორში ცხოვრობენ რა, ნუ ბუთი არის უკვე რა, აი მოძულებული ხა, წარმოიდგინე. სპარტაკი ადამიანის სამწუხაროდ მოსკოვის სპარტაკთან მოსკოვის ნაკრებთან წავაკეთ, მაგრამ უძლიერესი ნაკრები იყო რა. გავრილოვი, ჩერენკოვი, მაქსიმენკოვი ყავდათ, მაგარი ფორვარდი იყო იმ ერთებურთი მაგარი. აქეთ მახავიკოვი ის დასაევი, აი ძალიან ეს შავლო, გესი, სიდოროვი ყავდათ, ხიდიატული ნიალბა. ნუ აი ძალიან გძლიერი გუნდი იყო. 2-1 წავაგეთ, 2-0-ს ვაგებდით. არ დამავიწყებდით თამაშზე ცხონებული. ისა ჩემი დავიდოვიც არ უთამ, დათოს არ უთამაში ეგ თამაში. დავითღიფეს არ უთამაშია და არ დამავიწყება. მაინც ჩარმაჩა ეს სერბიანი თვალები და სახე რა. აი ეს აი ყალაში დამშევარი კაცი რომ გამოდის ხო ცოფლი რომ გასდის და ესე და შევძახე არაუშავრო მეთქი, მანო მეთქი თასსა ვიღეთ მეთქი და გამომხედა, ავიღებთო, ავიღებთ მაგის დედაღათ. აი მე ხო ახალ ყნარი ვიღავ, აი თბილისი და ჩადი ხარ. აი დედა ხო და წავაგეთ რა, მაგრამ მაგარ გუთა წავაგეთ. გოჩა ბაჭაიძემ გაიტანა ჩვენ და ბურთი და ამ თამაშის მერე თამაში გვაქვს აი ზართული კალენდარი. ეს სპარტაკი და მორჩა მოსკოვში ვარ ჩვენ კაც. კალენდარული თამაშია მოსკოვის ტორპედოსთან. ვარდება ტორპედო და ამ ტორპედოს თამაშის მერე გვაქვს თასის ფინალი. ეხლა სანამ მოსკოვში ვარ კაცო, ეხლა ტორპედოს თამაშზე ეს ფინალი შახტიორთან. არა ბატონო, მოსკოვის დინამოსთან. აა 19 დინამოსთან. ელები, გაბელი. კი. გაბელი. გაბელი. ეხლა წავედი ეხლა თუ მოსკოვის ტორპედოს სტადიონზე ხართ, ამ ყოფი იქ ესეა რა, ცენტრალური და გარეული. შევედი ეხლა სტადიონზე, კაცო, მივდივარ და ხედავ ამ გარეულის გვერდით ესე სათადარიგო სტადიონს აქ აი 1 2000 3000 კაცი არის შემორტყმული კაცო მე თქვი რა ხდება თუ ხوار გადმოიტანეს თამაში აქ ხوار არის აქ ხوار ეწება რაღაც მივედი გავწიე გამოწიე ბოდიშით ისა შევხედე ერთი კაცი ვოვა გუცაევი ვარჯიშობს ბურთით და 3000 კაცი უყურებს აი გეფიცებით რა აკეთებს რა რაღაცებს თან ეხა ფენომენალური თან ეხა უყურებს რა აი ეხა უკვე ზამას კაშია რა აი ხალხს მოეწონა ის რომ ხალხი აი გეფი არ მიდის ხალხი კაცო ტრიბუნისკენ აი ამ ერთ კაც აი ჩვენ სიხარულს რა ოქრო კაც უდიდესი ფეხბურთი ჩვენ ოვას უყურებენ ბიჭო ერთი 15 ვეც აი წნევლები მომატგა ზოგი მიდი ვოვა იმასე სახის ეს უყურებს ესეც აკეთებს რაღაცებს ნუ აი ვირტუოზი ვირტუოზი, ნამდვილი ვირტუოზი. ერთ-ერთი დამთავრდა და რაბედა ბურთა სხვათაშორის ემა ცხონებულმა ჩემმა რამაზიკომ გაიტანა შენგელია მის ბურთი. აძინ ერთი თულს ვიგედი და არ დამეროიცი. და ვოვა არ თამაშობდა იმ არა, დაასვენა. ვარჯიშობდა. არა, დაასვენა ბატონო, დაასვენა ნოდარ ახალკაცმა და რაღაცაში ნუ ხო იყო. და დათო საერთოდ არ იყო სპარტაკი ათასი. დავიდოვიჩი ტრავმა ქონდა აქ ისვენებდა და ჩამოვიდა მოსკოვის ტორპედოს თამაშზე. დუბლების თამაში იყო ნოვა გორსკში, არა ვიტყვილები ზელენა გორსკში სადღა ტყეში. რა თქმა უნდა წავიდოდით კაცო საყურებლად ტყეში. ითამაშე იქ მოვიზარდა და всё, დუბლები წამოვიდნენ მერე და ეს ასე დარჩა.